თბილისთან მზიან ამინს კვირდა ბიან მომდენო რამდენიმე დღეს სინოპტიკოსები. სამი დღის განმავლობაში ტემპერატურა დასავლეთ საქართველოში 30 გრადუსამდე მიაღწევს. 14 ოქტომბრიდან შავი ზღვის პირეთიდან გადმოენაცვლებული ცივი ჰაერის მასების შემოსვლა ტემპერატურის კლებას გამოიწვევს. დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოში იწვიმებს. ნალექი რამდენიმე დღე გაგრძელდება. 18 ოქტომბრიდან კი ისევ გამოიდარებს და ტემპერატურა 22-25 გრადუს მიაღწევს. ხვალისთვის ვარაუდობ სადღაც 30 გრადუსამდე, რომელიც გაგრძელდება 14 რიცხვამდე, 14-დან უკვე შემოსვლას დაიწყებს შავი ზღვიდან ნოტიო გრილი ჰაერის მასები, რაც გამოიწვევს აციო შედარებით აციებას, იწვიმებს დასავლეთ საქართველოს მთელ ტერიტორიაზე და აღმოსავლეთ საქართველოშიც. ტემპერატურა დაიკლებს ბარში სადღაც 15-20 გრადუსამდე დღისით, ღამით 10-15 გრადუსამდე. მთაში შეიძლება მინიმალური ტემპერატურა ჩამოვიდეს 12-13 გრადუსამდე, 11-12 გრადუსამდე, მაღამთაში 4-5 გრადუსამდე. აღნიშნული ამინდები გაგრძელდება სადღაც 3-4 დღის განმავლობაში, 18 რიცხვიდან უკვე ისევ ველოდებით გამოდარებას და დათბობას.